აი ზადე აქ ხა საუნდ დრიფტი არ გამოგვივა, საუნდი კი არა, საუდი. ვახ, ვახ. ვაიმე, ბიჭო, რა გავაკეთე? დაინახეთ პროსტა რა დავაზანოსე. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ამიკო და როგორც ხედავთ მომდენო ეპიზოდი ჩვენს GTA 5-ში და დღეს მეგობრებო ისევ და ისევ იქნები პრინცი ამირანი, თუ შეიხი ამირანი ვთქვი წინა ვიდეოში, აღარ მახსოვს. ნუ პირდაპირ ვიტყვი რომ წინა შეიხის ცხოვრება რო გადავიღე გავარდა სიმონ ტრენდებში ეგრევე. ხო და მეგობრებო, იმედია ესეც ეგრევე ტრენდებში გავარდება, ამასაც დალაიკებთ, ამის კომენტარებიც გადაიზიდება პირდაპირ ნიშნულობით და ბევრ ლაიქს მოაგროვს ალბათ ეს ვიდეო და გამომწერისთვის მოგვიმატებს. ხოლო მანამდე ეხლა სანამ ვიდეოს ყურებას გაგრძელებთ, გამოიწერე ეხლა შენ არხი თუ ჯერ კიდე არ გამოწერე და დალაიკე ვიდეო აუცილებლად. რა შეიძლება მეგობრებო ჩვენი დღევანდელი ცხოვრება. წინა ეპიზოდში გახსოვთ რომ აი ეს ულამაზესი და უშენერესი ვილა ვიყიდე, ის იახტა პროსტა თეთრი იყო და შევაღე ბინე რა, წავიყვანე იქეთ. მე შეგვიბირდით რომ მომდენო ეპიზოდებს სამსახლიდან დავიწყებდი. აგერ თიკო და თიკოსა და ქალი წვანან და იღებენ ზაგარს. თიკო, ნახლა მე წავალ. ნუ кай ხო წადი გამანები თავი ფული კარტაზია, კარტა მაგიდაზებს. ოფ, კიდე სულ ტანსაცმელები, ტანსაცმელები, ტანსაცმელები ხო შევჭამეს, გაცო ამათ ჩავარდა იქ. ჩავარდა. წავედი, წავედი ახლა მეგობრებო ჩვენ და ჩემი ახალი მანქანის უნდა გაჩვენეთ, რომელიც პლაჟში მყავს დატოვებული, შემდეგ მაგ მანქანას უნდა წავიდეს ხვაგან, აი იქ უნდა ავიყვანო რაღაცა და აი იმ რაღაცას ნახოთ მე რა მოხდება მეგობრებო. ერთხოთ უნდა წავიდე ავტობანზე და რადგანაც შეიხი ვარ ახლა დუბაიში ვცხოვრობ, ხვდებით ახლა ხო აქ GTA შოკური დუბაი გვაქვს მოწყობილი. ვალდებული ვარ მეგობრებო, რომ კვირაში ერთხელ წავიდე და ვიდრიფტაო. არაბული დრიფტები ავტობანზე, მოგიხსენებათ როგორი ჯერს კიც არის. ჩვენს იახტაზე ავიდეთ, აი აქ. პროსტა კიბებზე რატო ვერავდივარ? რო შემიღებს ნახი აქ ლაკი აქვს ასმული და ვეღარავდივარ კიბებზე ზევით. დაიც არ გადახდები, არ გადახდე, შეშობელი ძაღლ რა საკეთება? ადი ზევით. ერთხელ მეგობრებო ავიდე აქ ზევით და წავალ ეგრევე იქ რაღაცებს ვიზა. ეგ არის, ავედით, ავედით. და კაროჩე დავშდეთ ახლა და ჩავიყვანო ჩვენი ახლა დაბლა. დაბლა კი ჩავიყვანა მაშტის გარეშე უეჭველი. ხარაშო, მოდი ესე შემოვიყვანოთ აქ. და წავედით, გავაჭერით. ოხ, დაიქოკა, დაიქოკა, დაიქოკა უში გენაცვალე. დავაი, დავტოვოთ ახლა მეგობრებო ჩვენ კონძული. უცა ზადნი ეს კატერი ვერ დადის რა კარგად. აი წინა ხოდი კიდე კი აქ მაგარი. დავაი გავაჭერით ახლა ესე ჩვენი კონსოლი, მე აქ დაბრუნდები იასნია. მე აწინ შეიხის ცხოვრებას როცა გადავიღე მეგობრებო, დუბაის შეიხის ცხოვრებას, პრინცი ამირანის თუ შეიხი ამირანის ცხოვრებას. აქედან დავიწყებ ხოლმე მე რა თქმა უნდა ყოველთვის. წავიდეთ ახლა ჩვენ პლეიერზე, კი არა და იქ ჩვენი პორტი სადაც არის, სადაც გვიყენია ხოლმე ჩვენი მანქანა. ავიყვანოთ ეგამ. რა ხდება ახლა აქ ამ იახტას, როგორ ჩანს ეს აგე დაჟე დენდროლოგიური რა იყო და მეტეოროლოგიური რუკაც გვაქვს აქ, კომპასი თქოს რა დავიკარგოთ. ძრავის თუ ზეთის ის არის ეს, კი ალბათ ძრავის ზეთის გრადუსია, ცელსიუსი, რავი რამდენ გრადუსია აქ მაგი და იქ წილი ვიზარიც გვიდგას, ეს არის მტრევა. აა შეიძლება მიმაგრებულია მაგაზე და მაგმოჩი არ ვარდება რა, სულა მეძნება. გვიამიღებ ახლა ამ ვიდეოს რა, ბოდიში შეხდით. მაგრამ მაინც ყოველდღიური ეპიზოდები გამოვედეს და არ დავპაუზეთ ერთი სიტყვით, ესეა საჭირო. სხვადასხვა მეგობრებო, მე ვათამაშებ 150 ლარიან iPlus-ის ვაუჩერებს. საკმაოდ ბევრი ვაუჩერი მაქვს გასათამაშებლად, ნებისმიერ თქვენთანაც აქვს შანსი მოიგოს ეს, რომ ერთი გამარჯვებული მხოლოდ არ გვეყოლება. გათამაშების დეტალებს ჩემს Instagram-ზე იხილავთ, რომელიც ლინკიც აღწერაშია მეგობრებო. ეხლა ამ ვიდეოს რო უყურებთ, არ ვიცი უკვე დაპოსტილი მაქვს თუ არა, იმიტომ რომ მე ამას ადრე ვიღებ ახლა ამ ვიდეოს რა, სანამ გათამაშება დაიწყება. არ ვიცი უკვე დაპოსტილია თუ არა Instagram-ზე, მაგრამ აუცილებლად დასმოტრე ჩემი Instagram-ი თუ არა და 100 ვაუჩერი გვაქვს მეგობრებო გასათამაშებელი და კვირაში ერთს გავათამაშებ ხოლმე, ეს რომ 100 კვირა ყოველდღე ვაუჩერები გათამაშდება და თქვენც რა თქმა უნდა მუღამი გექნებათ ჩემი Instagram-ის გამოწერის და არხის გამოწერის და ვიდეოს და ლაიკებისაც. ოკეი, გადავიდეთ აქ. ოა, ხვახ, გააჩერე ვიდეო იახტა, სადმე ვიხარ? აი ეს მოკლესე ჩავდივარ ხოლმე აქ. წა, დავაი, ავედით ახლა ზევით, ზევით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, ჩემი GP გაჩვენოთ. აი თქვენი აზრით ახლა პირდაპირ შეიხის GP როგორი წარმოგიდგენიათ? აი როგორი GP ეყოლება თქვენ ეს შეიხს? რა მარკის?
ეხა Land Cruiser-ი, Lexus-ი, ეგეთი Lexus-ი რაღაცები არ გვინდა რა. აი, იმენა შეიხნი GP-ა, შეხედით. ჩემი კა Infinity-ის. იმენა შეიხებს როევასი, ბაცავე ჩე ჩემი Rolls-Royce-ი აქ რო დავტოვი ისე ვაქ დგას. იციან просто ხელი რო არ უნდა მოკიდონ რა. Хорошо, გავაღოთ ჩვენი Q80, QX80, მეგობრებო, ეს არის QX80, არაბების ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ფავორიტი GP, რომელიც მე პირადად ძალიან მომწონს. ახლა უბრალოდ უნდა ჩავიდეთ ქალაქში და უნდა დავითრიოთ Hyundai Sonata, გავაჭრათ ამით ქალაქისკენ. ეი, ძმა, ავტომატები არ მომაღებინო, ახლა ხო არ უბერავ თქვენ? აი, წავიდეთ ახლა, საკმაოდ ესეთი ნავაროჩენი GP-ა, თან ეს ტუნინგი და რაღაცები მე შეუკვეთე რა სპეციალურად ესეთი ტუნინგი მინდოდა, რაღაც ბამპერები ქვევით ჩამოწოლა. მე პირადად ახლა სინამდვილეში ეს GP-ი ნაღლად არ მევასება, მე მინდა ვერ ვიტან, რასაც ქვია. როგორი მძორი Land Cruiser-ი, ესეთი მძორი არის ესე, აი პროსტა არაფრის მაგნისი მანქანა, ერთის და მეორეც. აი პრადოკი მაგრად მევასება და Infinity ეს GP-ებში, აი FX35 შეიძლება დამევასოს, იმიტომ რომ მამაცი მსხვდა ეგეთი. ხო. აი შეიძლება მაგით დამევასოს FX35. Ну, адრე მაგრად მევასებოდა, მაგრამ აი ესეთება იყო, რომ ეგ მანქანა რო ყავს, ან ზოგადად Infinity რო ყავს, პერემეჩკები ბაგაჟნიკში უნდა გიქდოს. რომ ეგრევე რაღაცა ჩაქრება, ეგრევე ამბოქოქო რა, საკაიფოდ. მაინც ხელი რო არ შეგეშალოს იარულში და ასაცობებში. ესე გადავიდეთ პირდაპირ, ეს ქრომირებული დისკები, მაგარი დისკი. იმენა შეიხნი კაცი ყო, ნახი რა, პროსტა რა ძერსკობა. ჩემი, მაგრად მევასება ესეთი ლაიფი. Ну, кай იქნებოდა ხა დუბაის მოდი დღეს რო დამემატებინა, მაგრამ ფიზიკურად ვერ ვასწრებდი ხა დუბაის მოდის დამატებას, დუბაის ან უდაბნოს დამატება მინდოდა, საუდის არაბეთის რო უდაბნოში, ესე ვთქვათ, მე დრიფტავა ჩემი კონკრეტული Hyundai, Hyundai Sonata კი არა, კი ოპტიმა, მეგობრებო, ოპტიმა, ოპტიმალურ ფასად ვიყიდეთ. ანუ როგორი თემა, იცით, აი, დაიცა. აა, ესენი დავამატე, დამტროული Sonatები. შეიხებს ხო ზღარ დამტრული მანქანები მიყავთ რა, ჩამოწერილი მანქანები და ეგ 800 რეალები, თორე ისე კაი მანქანები ხო არ მიყავთ. აი იმენ ამითაც გავიდოდი ბანზე სადარიოდ, მაგრამ ეხლა მე წავედი კი ამელოდება იქ ეს სიმონთან. სიმონთან კი არა, აი გარაჟი რო არის რაღაცა მანდუნა მივიდეო თუ სიმონთან. არა, სიმონთან იყო, როგორც მოხდეს, კი სიმონთან უნდა მივიდე და სიმონმა უნდა მოქცეს ესე ვთქვათ თავისი აი რა ქვია გასო იმას ოპტიმა. Drift tuning-ზე შემიგდო რა უთხარი მეთქი ბიჭო 200-ით მინდა რომ მანქანა ვასრიალოს 250 300-ით რაღაცა გამიკეთეთ ხო რა და ბიჭო აიო Sonata მინდოდა რა Hyundai რო Hyundai რო გადამეკეთებინა მაგრამ კი ამყავსო რა ეხლა Sonatებიო ჩამოვა მალევ და ალბათ ამ ჩამოყვანერ Sonatებს გულისხმობს ყველა დამტროლის Sonatას რო დადეს რა ქალაქში მაგას გულისხმობდა ალბათ ხო და კიას გაგიწყობო რა ოპტიმასო და მეთქი კაი ჯანდაბა სიმონ ამიწყე კია ოპტიმა არ არის პრობლემა პროსტა ახლა ლიჟბი კარგად იდრიფტავს მაო 200-250 რო გავკაჩავ ეგრევე უნდა მოიგდოს კუდი პროსტა ბეჯო ბევრი იწუწუნა რა წინა ვიდუში ვერ გადაგიწყობო ეგრევე და უკანა ვიდუში იქნებაო და აი ნახოთ ამ მივიდეთ ეს რა გააკეთო ნახოთ რა არის სიმონ მოვედი შეიხი ამირანი მოვიდა აქ ვარ ხარაშო მეგობრებო ახლა ნახავ სიმონს ჯანდაბაში უყინე ეს მანქანა გაიტარჩანს გამოაყვანებ და გავაგრძელებ ჩვენი ვიდეოს გადაღებას თქვენ კი მანამდე არ მოიწყინოთ მხნედი ყავით კარგად იყავით ჯანმრთელად იყავით არხი გამოიწერეთ თუ ჯერ კიდე არ გამოწერილი და ვიდეოს დალაიქეთ და შეგიძლია ვაფშთა ახლა ვედაწერო კომენტარი აი მეგობრებო გამოგიყვანა სიმონმა აქ ყოლია დაყენებული რა ესე კი ოპტიმა თეთრი ფერის ისეთი ბიჭოს რატო დამიბურატო ფარები აი ფარები დაბურული მეზიზღება მანქანაზე აი იაფასიანი ჯარტი მგონია ფარები რო აქ დაბურული მანქანას აი ვერ ვიტან პირდაპირ ნიშნობით დაბურულ ფარებს შუშები ბაზარი არა მარა ჯო ფარები ამახინჯეს მაგრად მანქანებს თან მაგრად მიტყდება ხოლმე აი ძალიან მაგარძერსკ მანქანებს რო აქ ხოლმე ეს დაბურული ფარები აი ვერა რა ჩემამდე ვერ მოდის აი ახლა ამ კიას მე რას გავუკეთეთ აი ფარები როგორ არ უხდება პროსტა დაბრული დაამუღამეთ რა იმენა საშინელება ნუ რავი ჩვეულებრივი ოპტიმაა ოპტიმალური ფასი ღირდა რა თქმა უნდა შეიხს ახლა არ უჭერს მანქანები მარა ტყვილა ზაღრელი ფულები არა აქ მეგობრებო ტყვილა დრო გადაყრი მილიონიდან 10000-ებს მილიონერი აღარ იქნები დაიმახსოვრეთ მილიონს რო ლარი გამოაკლო მილიონერი აღარ ახარ ესე რომ მე ვარ მილიარდერი და არ მინდა რა მილიარდს ჩამოვწდი ხო ხდებით რა რა ხდება ახლა? ნუ ჩვეულებრივი სალონი ყველაფერი ამოღებული აქვს თითქმის რაც არ ჭირდებოდა. წავედით ახლა მეგობრებო ავტობანზე. ვაუ, ა ნომრები საუდი ბიჭო. აუ, რა ზრიქტაობს? კი არა და რა სრიალე? ეს ნახე, ჩემი და ეს ჩემი შლეაპა თუ რაღაცა კაბა დაბლა, რატომ აქ ჩამოწეული?
Parashu, es wah wah wah, tma izvini, izvini, shen Dubaili khar, kho ki mes Dubaidana var. Izvini, tma izvini. Tsavodit. Wah, reipsaket. Bicho, bicho. Wah, imena sa, daitsa, daitsa, ertsa, tma jer avtobanze gavidi, avtobanze gavidi. Wah, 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 izvini, izvini, izvini. Avtobanze mida megobaro gasvla da magito davdivar ekhla me aka ese. ავტობანს ხო ვერ მიმასწავლეთ, იქით მხარეს არის თორცები, ხო კი, იქით არის. ისეთი ავტობანი არ მინდა რა, ისეთი მინდა ცოტა ქუშებიც რო იყოს და ხო ხდებით ხოლმე მე რა ადგილზეც ვიცახი, ერთამით, ერთამი, აკ ესე მოუხიო დავაზანო სუ. არა და არაბები ესე ადრიტაობენ ძმაო. მე ვიცი სი როგორ დრიფტავები და განახევთ მაგას პროსტა. ვა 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 ხო ტიმას ნახე რა შეძლებია. წავიდა. წავიდა. მედე. მედე. ოპა. Allah Akbar, წავიდა. ვახ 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 ჩემი რა დავაზანოზე ხო არ გადავ რას უბერავზეს კია? ნაიზე წავედით ერთი. აქ ეხა ცოტა არაბული მუსიკები უნდა იყოს, რაღაც ბომბი უნდა მქონდეს თან მიმაგრებული და მედე გავარდი ეგრევე ამიკო. ააფეთ კი აკაურობა. აი ამიკო კი არა, შეიხო ამიკო. ოპა, ორბურბალზეც დავაყენეთ გადაო, მარა გზა შემიშალ ერთი წამით ზემოთავალ. ესე გზაგვერია მეგობრებო, მაგ წარმოვდიოდით, აი აქეთ მივდიოდით, მაგრამ ორბურბალზე ხო დავაყენე არა მანქანა. წავედით. Ну, დარწმუნებული ვარ, ახლა ყველას გაგვდეს ამათი დრიფტების ვიდეოები ამ არაბების ნანახი. მე პირადად მაგარა და მე ვასო. იმენა ტიპები რიკაშეტები არიან. აი ესე პროსტა სინამდვილეში როგორ უნდა იაროთ ან წინა თულებით. ოპა, გაგედე ძმა, ისვენი, ისვენი. ავტომატები გვაქიასნია მანქანაში ჩადებული კალაშნიკოვები. წავედი ცოტა უნდა მივაჭირო, ცოტა ბოლომდე უნდა გავაჭრა ეხლა აქ. კარგი რაზგონი ავიღოთ, კარგად რაზგონი, რომ მერე კარგად დავუშვათ, მაგრამ ბიჭო, რაღაც სხვა ავტობანზე ვარ თქვენი გამოსულები, ეს ავტობანი არ მიგულისხმია. აშკარად სხვაგანავალთ კი. სხვაგანავართ. ხო, სო ხარაშო, გასაგებია ყველაფერი. აქ უბრალოდ ფიზიკურად ვერ ვიდრიფტავებ, ეხლა ცოტას კი იგდეს ეს მანქანა კუცი ხარ, რადგანაც დრიფტუნიზია შემოგდებული, მაგრამ ოპა. ესე ოპა, ვახ რა დააზანო, სოს აღოს აღო, კაი ის არის თან, ანუ დაკიდება, ჩაგდებული კი არა და დაყენებული. წამოქვს რომ მოდი გვაქვს ჩაგდებული. Ну რა თქმა უნდა მაგას ამოწენა ისაწყვა. ვახ ბიჭო, რა მაგრად შევედი ჩემი. დავალაიქოთ ვიდეო თუ გევასება ესეთი დრიფტაობები და ზოგადად დრიფტაობები. ანუ ყველა ვალაიქეთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ დრიფტი ხა ყველას გევასებოთ. ეხა არ თქვა არავინ რომ არ მევასებო, აი ვისაც არ გევასებოთ გამოდით აბერტ კომენტარებში რა. პროსტა კომენტარებში გამოდით და ვახ ბიჭო საჩევ ძვერი. ვახ ჩემი, ნახე მანქანა რებს აკეთებს. ვახ ჩემი, არა არ დავილეცეთ, არა გადავრჩით მეგობრებო. წავედი, ახლა ცოტა უნდა ავიკრიფო, საკაიფოთ, ცოტა კი არა, საკაიფოთ უნდა ავიკრიფო და პირდაპირ უნდა გავვარდე და შევარდე სადღაც ამასადე. წავიდა. დღეს იმენა ამის დღე გვაქვს, დრიფტების, საუდის დრიფტები. წავიდა. დავიდა, მიდი. დავაი, ამოიღო რუჩნოი, წავიდა. წავიდა, მიდი. არა, აი ამოიღო. წავიდა. არა, კარგად ვერა, მაინც აისადე. ამოიღო რუჩნოი, ეს შევარდა. ოპა, ხო გავძვერი თუ არა? ოპა, ისვენი. ოი, ისვენი ძმა, ისვენი. აქ ხა ამ ავტობანზე ძმაო, მანქანით რომ მოდიხარ, დიდი ამბავი აქ არის, ცირო შეიხები გონკავებენ და დრიფტავენ დამიანდი მანქანებით. მოდის აქ და დადის. დადის ან სად არის სიარული. ხო დადის მე კარგად. დავაი. აი ესე გავუკ. ვახ, ხარა კარგად შევედით. ოპა. ოპა, აი რა ჯერს კი რაღაცა გავუკეთ და ინახეთ, ჩემი ნაკი და მივდივარ ყველანენ დუბაიში, მეგობრებო. და დონატეთ, დონაცია გამოუშვით, ვიყიდი დუბაის ბილეთებს, წავალ იქ კიას ვიყიდი. ან ჩემ კიას წავიყვან შავს. მაინც გასაყიდია, იქ მაინც გავყიდი მე დამდროულს. და იქ ვიდრიფტავე მე. წავედი. მედი SSD რაღაცა, ბიჭო, არა, ჩემგან არ გამოვა ეს შეიხი დრიფტერი რა. წავიდა, ბაიკერებო გამატარეთ. ოპა, ოპ. ესეთი რაღაც გავგიკეთ აქ. ოპა, ვა. ეს უკვე მომწონს მეგობრებო, ეს კაი რაღაცა გავაკეთოთ, ხო იცით თქვენ? დაიცადე აქ ესეთი რაღაც გავაკეთოთ.
აკ ოპა ამ მოტოციკლეთს ავაცილეთ რამე ბიჭო ტრაილერთან მინდა რაღაცა ძერს კიგლეთი რა აი ზადე აქ ხა საუნდ დრიფტი არ გამოუღვივა საუნდი კი არა საუდი ვახ ვახ ვაიმე ბიჭო რა გავაკეთე დაინახეთ პროსტა რა დავაზანოსე აუ ეს დაინახეთ ეხა წვენში აუ ძალიან მაგარი რაღაცა გავაკეთეთ იმენაი რასაც ქვია არაბული დრიფტი შემოქთაბაზით წავიდა აუ ძალიან ერთ სკილეთი იყო ძმაო იმენა რა ამოაგდო კუდი რასაც ვახ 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 ძმაო რა ჟვები აშა პეჭა შენ ხარ ოპერა შენ კალაშნიკოვის ადამიანებს ამი კალაშნიკოვი მოდი აქ პეჭა შენ არის მოდი მაგ ქრისტო მოდი ა მოდი ამას უყურე აქ რაღაცა მოა პეჭა ერთმეში არ შეგეშალო თქვენ აი დაჯექი წავიდა არა ესე თქვენ არაბეს რო არ უნდა გადაემტეროთ აი ესე რო აუ გადაო თავის რო ვახ რებს ვაკეთე ბიჭო ალაჰაკბარ აკდა ეხლა ამ სენას მარტო never wanted დავაყენო და მოდი ხა ვცადოთ რომ თან რაშები შეუბადონ რას თან მანქანიდან ვისროლოთ მეგობრებო და თან ისე ვიდრიფტავთ აი ბოლოსა მაგარი დრიფტი იყო ძალიან იმენა წავიდა თან ხა უნდა ვიდრიფტავთ თან მანქანიდან უნდა ვისროლო ეგეთი გეგმა გვაქვს ცოტა ვიკრიფო ცოტა ვიკრიფო ცოტა კი არა კარგად მეგობრებო ცოტა არ გვაწყობს წავიდა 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 ვაოხ ჩემი მანქანიდან ჩვენი თავი კი არ უნდა გვესროლა ბიჭო იარაღი უნდა გვესროლა ვახ ტიმა რა ლეწა მოდი აქ შენ ჩემს მანქანას როგორ ლეწე წავედი დავიდა ავი მენა დასასრული აქ დია ყველაფერი დაიცა მანქანაზე ერთი გადმოვდი დავაყენო თორე მანქანიდან ვარდები მერე მე და ვიდეო ტყუილა და მეწელება მეგობრებო წავიდა წავიდა ეს დი რაღაც ოპა გააკეთა გააკეთა შევიდა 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 აცილა არა ვერ შევიდა წავედით ნავაი მოდი გამატარე ბიჭო ერთამი გამატარე შენ გამატარე ოპა ოპ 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 შენერი ლეთი იყო მეგობრებო დავაი კიდე კიდე მენდი აქ უკვე არაბული დრიფტები აღარ არის ეს უკვე სოფლური დრიფტები ანუ სოფლში ვარ ჩამოსულები და ოპა, რავლეწე ტრაილერს, რავლეწე ბიჭო, რავლეწე. წავედით ეხლა ისევ დაუკრუგოთ, იგი წავიდეთ ერთ ქალაქამდე, ჩავიდეთ ეხლა დრიფტებით. და ქალაქში მე საქმე მაქვს თქვენთან მეგობრებო, რაღაცა პატარა რა. შეიძლება ქაშიც კონდეთ საქმე ესე რომ არ გადაახვიოთ. წავიდა. წავიდა. წავიდა, ოპა. აა ესე და დახურა, ერა დაახვიარული. ვახ, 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 ჩემი. დავიდა, მიდი. მენდი ჩემო ბიჭო მენდი კაი დრიფტი დაგვანახე დაგვანახე კაი დრიფტი ტრაილერი არა დრიფტი დაგვანახე ეს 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 ავაი აქ ამას ავაცილეთ აქ ხა ამ ტრაილერს ნავაცილოთ უ შენი ჯიში მას უყურე რა დღეშია ხარაშო ერთ წამ ესე დავახვიოთ ეხლა აქიდან ანუ დავახვიოთ ეგრე კი ანუ დავახვიოთ რული ევიულის ხმე საჭე მოცოდა არაფერი არ გაიგოთ წავიდა და დახურა კი არა და დაკეცა დაკეცა აცილა ტრაილერი არა ტრაილერი ოპა ოდნავ გავდეთ დიდი ამბავი ეხლა ბიჭო ჩვენ კი არ დავდივართ ცუდად ეს ტრაილერები დადიან აქ ცუდად შეეჭამეს მაუტო ვინი პროცესზე მოდიოდა ზუეჩი ჩვენი რა ბრალია და ის პროცესზე მოდიოდა მე რა გავაკეთე ეხლა წავიდა მედე აი ეს მოსახვე არისო თუ ის წეღა წავიდა ავიდა აქ დააზანოსა წავიდა აქ ესეთი რაღაც გააკეთა აქ ესე აუ ბიჭო ამას რო არ დავტაკებოდი არ შეიძლებოდა არა და რა кай ვიდეო გამოვიდო და ეხლა აი ეს კადრი შვენერი გამოვიდო და შეძრა გამოძრა ეგრევე რაღაცა ლამაზი ხო უნდა ყოფილიყო არა ეს ყველაფერი წავედით აი ესე ცოტა სიჩქარი ავიღოთ ცოტა აბა შეგვიძლია დავკეცოთ აქ მოტოციკლეტი არ უნდა დაგვეკეცა არაუშავს მოტოციკლეტები თუ არ ყოფილა მეგობრებო იმიტომ რომ სიჩქარეზე დიდი და არ გვიგზნია ეხლა ეს ყველაფერი აქ ესეთი რაღაც გავაკეთოთ აი ეს ხი აქ ვინ დარგოთო ჩემ ჟინასი აქ დარგული ნახე რა წავიდა ბოლო ჯერ უკეცავთ ბიჭო მიდი რამე აი ერთი მაგარი მომენტი ყოველ შემთხვევაში მაგ გავაკეთეთ რა აი ამ ტრეილერსაც საკაებოდ გამოუძვერეთ ეხლა აქ
აი ესეც ახლა საკაიფოდ მივდივართ. აი ეს უკან შვენიერია, მიდი. შეცომის გარეშე მანქანა არ გადმოგვიხდეს წინ. შეცომის გარეშე. შვენი რად მივდივართ მეგობრებო? მიდი. მიდი. ამას არ გავდები ვარ ჩავთვალოთ, ძალიან პატარა იყო. აი ეს აქ არც ეს ქვა არ არის, ეს მოპედები კიდე არის ფლებიან გზაზე მეგობრებო. წავიდა. წავიდა. მიდი. ეს მოპედი მახო შეჭამეს ბიჭო, წინ რა გინდა ავტობანზე მოპედით რომ მოდიხარ? აი ესე შეუძვირით, ვა ბიჭო რა კარგად გამოგვივიდა. ოპა, რას მიდგები ბიჭო, წინ რა გონია შე? ნავაი ხარაშუ ესე შევიდეთ. ოპა, ესე დავკეცოთ. ესეთი რა? ო. ოპა, ნახე რა გავაკეთე, ბომბა? ჩემი. ეხა ამ ავტობანზე იქიდან გავალ და ზუსტად ეს იგლეთი მინდა, ესე როტრიალე ბევრჯერ რა იმენა ეგ მინდა გავაკეთო. ავა დღეს იმენა შოუ დაგიდგით ხო, უყურებთ არაბული დრიფტები მეგობრებო აქ. შემდეგი არაბულის ეპიზოდი რა თქმა უნდა მეგობრებო გამოაბროს და რა მანქანით მინდათ რომელი მანქანით გადავიღოთ ესეთი ეპიზოდი, რომელი ანუ ხო იცით ხა რა მანქანებითაც გადიან ხოლმე აქ რა ძირითადად. დავაი დავკეცეთ. ოპ. მე დადექი რა, დადექი კაი რაღაცა გავაკეთოთ. კაი რა. ანუ ეხლა მე მეგობრებო რას ვიზახდი ხო იცით, ანუ რა მანქანებით იღებენ, სონატა რაღაც ახალი კია ჯიპი რაღაცა რაღაც ეს დამიწერთ თავზე კომენტარებში რომელი მანქანით გაინტერესებთ. აი ეს არაბული ძრიფტები წავი. ვახ ეს რა გავაკეთეთ ჩემი, ეს არ უნდა გავკეთებინა მეგობრებო. აი ამ მანქანას ეს ავაცილეთ კარგად. დავაი ესე წავიდა. ეგარე ეს ერთი გავაკეთეთ, მაგრამ კაი რას გონიც არ ქონდა რა, კარგად არ გავიკეთებია. დავაი მიდი. დავიდა მიდი. პევრი გავაკეთეთ, პევრი ძალიან კაი იყო ეს. აუ რა კარგად მოდის ეს კი ანახე, ნავიდუც კაი მენა უხდება ამ ტრასისთვის არის და აი ამ ესე ვთქვა სპორტი, აი ეს არაბული ტრიფტი. წავიდა მიდი ძმაო. ვახ შევარდით ღობეში, შევარდით, მაგრამ არა უშავს ბიჭო, არა უშავს. თო თვითონ ისინიც ვარდებიან ხოლმე ღობეში. იდეალურად არც მაგათ არ გამოვიდეს, ხა იდეალურად მარტო და ეს მაო ვიდეოები. წავიდა. მედი დავწეთ ბოლომდე პაგრჩიკები, გავწუროთ, აი იმენა ეგილეთ უნდა გავაკეთოთ რა უეჭველი. აი აქ ესე ავიღეთ მაო. ეს აქ ესე. ამას აქ შეუძრეთ. ესე. ესე და წავიდა. ვახ გადავრჩით და გამოგვივიდა ჩემი ღადაო, იმენა გამოვიდა რასაც ქვია მაღალ სიჩქარეზე. ესე გამოვიდეთ აქეთ ღადაო, იმენა სუიჩი გამოგვივიდა მეგობრებო. დალაიქეთ აუცილებლად ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მოდი ბოლოსას ეწავიდეთ, ბოლო ჯერ ვცადოთ და დავასრულოთ ჩვენი ვიდეო და ნახოთ აბა ბოლოსა როგორი იქნება. ნუ ბოლო ეხა ჩემი ტრასტივს იქნა რა თქმა უნდა, მაგრამ დაიცადე. კარგად ავიკრიფოთ იმენა კარგად. 1300 თხო მივდივართ ახლა. 1300 თხო მივდივართ მაო. 1300 თხო მივდივართ. დაიცა. ჯერ არ მოიგდო რა დრიფტი გამიფუჭდა. ვაი მე. ვახ ჩემი. ვახ ეს რა გავაკეთეთ. მოდი აქ ახლა ამ ტრასაზე ვერ გავქაჩავ 300 და ავტობანი ვიცადოთ. აი ეს. არა ეს პატარა ის არის, ავტობანი კი არა და აეროპორტი. აი წესით აქ უნდა გავქაჩოთ, აი აქ უეჭველი გავქაჩოთ. წავედით. ხარაშო, აი ამ გზაზე მეგობრებო ეხლა უნდა გავქაჩოთ საკაიფოდ. წავიდა. მიდი ჩემი კია, ამიკია, ბრატ. წავიდა. ეს ხო გავქაჩეთ. წავიდა, ესე მოიგდო კუდი. აქიდან მოიგდო ერთი და ეხა აქიდან. წავიდა. არა, მთლადი ხათიდადას არ ჩამოვარდება იმას, მაგრამ წავა რა. დაიცა. უფრო კარგად გვინდა, უფრო კარგად. კარგად არ მოუგდიათ ეგან კუდი. მიდი. უბრალოდ რას გონი არ ქონდა რა. მედი ძმა, მიდი. ეხა უკვე შეგვილია და წავიდა. ოპა, უახში გენაცვალე, ნახე იმენა საკაიფოდ მედის. ოპა, შო.
გადმოვიდეთ ახლა. ეს ესე მეგობრებო, ეს იყო ჩვენი მომდენო ეპიზოდი GTA 5-ის საუნდის არაბეთის პრინცის შეიხის მოდში. იმედია მოგეწონებათ, იმედია დალაიქეთ უკვე, იმედია არხის გამოიწერეთ, იმედია გადამაშებაში ჩართო ხსურთ რა თქმა უნდა და ჩემი ინსტაგრამის გამოწერაც არ დაგავიწყდებათ, რომელიც ლინკიც აღწერაშია და ხვალამდე მეგობრებო დღის 12 საათამდე დროებით ჯიგერები ხართ რომ მიყურებ და დარჩი ჩვენთან ერთად.